ამერიკის შეერთებული შტატები ქართული ღვინის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული ბაზარია. ღვინის ეროვნული სააგენტოსა და ამერიკული მარკეტინგული კომპანია Colangelo & Partners-ის მიერ ერთობლივად დაიგეგმა და განხორციელდა ქართული ღვინის ტური ამერიკელი მასტერ-სომელიეებისთვის, რომლებიც ეწვივნენ ქართული ღვინის მწარმოებელ როგორც მცირე, ისე მსხვილ კომპანიებს კახეთის რეგიონში და დააგემოვნეს მათი ღვინო. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ხელს უწყობს ქართული ღვინის პოზიციონირების გაუმჯობესებას სტრატეგიულ ბაზრებზე. Georgia is ძალიან შთამბეჭდავია საქართველოში მოგზაურობა, ასევე ქართული ტრადიციების დაბრუნების იდეა, რომ აღმოვაჩინო, გააცოცხლო თითქმის გადაშენებული ყურძნის ჯიშები და ეს მემკვიდრეობა მთელ მსოფლიოს გაუზიარო. როდესაც ღვინოები მზადდება ისეთი ხარისხით, როგორიც საქართველოში ვიხილეთ, აშკარაა, რომ ისინი თავისუფლად შეიძლება ექსპორტირდეს, მათ შორის შეერთებულ შტატებში. მთავარია ადამიანებმა მოისმინონ ამ ღვინოების უკან მდგომი ისტორიები და ისინი თავადვე შენიშნავენ ხარისხს, დაიჭერენ უნიკალურ არომატებს და ხასიათს, რაც მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ღვინოს ახასიათებს. ჯერჯერობით ეს მართლაც დაუვიწყარი ვიზიტია და წინ კიდევ ბევრი საინტერესო აღმოჩენა გველის. განსაკუთრებით ადგილობრივი, იშვიათი ჯიშებისა და დაკარგული ვაზის დაბრუნების ისტორიების გაცნობის კუთხით. Reclaiming lost grapes. ახაშენში ფაფრის მინდვრებზე ვუმასპინძლეთ ამერიკელ სომელიეებს. გავასინჯეთ რამოდენიმე სხვადასხვა ტიპის ღვინო, როგორც ქარვისფერი, ასევე წითელი, საფერავი, რქაწითელი, სხვადასხვა ქართული ჯიშები, რაც მათთვის იყო ძალიან საინტერესო. ერთის მხრივ ჯიშების ინტერესიდან გამომდინარე, მეორის მხრივ მეღვინეობის ინტერესიდან გამომდინარე და ქვევრის კულტურიდან გამომდინარე, ჰქონდათ ბევრი კითხვა. იქ შედგა ძალიან სასიამოვნო დეგუსტაცია და ყოველთვის საინტერესო არის მიიღო სტუმრები ამერიკიდან, ვინც გაზრდის კონკრეტულად ჩვენი ბრენდის და ზოგადად ქართული ღვინის ცნობადობას ამერიკის ბაზარზე, რაც რა თქმა უნდა იქნება სასარგებლო იმისთვის, რომ ქართული ღვინო უფრო მეტად გაიყიდოს ამ ალბათ ყველაზე დიდ ბაზარზე მსოფლიოში.